პლეადიანელების გზავნილი 29 ივლისი 2015 წელი. ჩვენო ძვირფასო გალაქტიკურო ძმებო, ჩვენო დედამიწელებო. ჩვენ გვიხარია თქვენთან შეხვედრა და იმ სიხარულის გაზიარება, რომლებიც შეეხება იმ ფაქტს, რომ დედამიწა შეუფერხებლად და საკმაოდ სწრაფი ტემპებით მიდის ამაღლებისაკენ. ეს საკმაოდ ლამაზი სანახაობაა. მისი ის ნაწილი, რომელიც უკვე შევიდა ჯადოსნურ ახალ სივრცეში, იფერება ახალი ნაზი ფერებით, ივსება ახალი ღვთაებრივი ენერგიებით, გამოსცემს კეთილ სურნელებას და ანათებს იზარტყელას ყველა ფერით. თქვენ კი ჩვენო ძვირფასო დებო და ძმებო, მალე თქვენი ლამაზი დედამიწის კვალდაკვალ ამაღლდებით და დაიწყებთ ახალ ცხოვრებას, რომელიც სავსე იქნება შემოქმედებით სიხარულითა და ბედნიერებით. უკვე საკმაოდ ბევრი ადამიანის სულია მზად გაიმართოს ამ ზღაპრულ მოგზაურობაში და ისინი მოუთმენლად ელოდებიან იმ მომენტს, როდესაც გაიხსნება ღვთაებრივი კარიბჭე და მის გავლით წავლენ ის ადამიანები, ვინც მიაღწია სრულყოფილებას, ცნობიერების იმ დონეს, რომელიც მათ დაეხმარება გადალახონ ის ზღვარი, რომელიც ყოფს ძველსა და ახალ სამყაროებს. ჩვენ გელოდებით შესასვლელთან ძვირფასებო, რათა გაგიძღვეთ ახალ ცხოვრებაში და გასწავლოთ ცხოვრება იმ ღვთაებრივი კანონების მიხედვით, რომლებიც მეფობს ამ საოცნებო პლანეტაზე, სადაც არ არის არც შური, არც ბრაზი და არც აგრესია, სადაც მხოლოდ სინათლე და სიყვარულია. ჩვენ გასწავლით ფრენას და ჰაერისგან ყველაფრის შექმნას, რაც მოგესურვებათ ჩვენ, გასწავლით სიტყვების გარეშე ურთიერთობას და ერთი მეორეს შეგრძნებას აზრის ძალით და საკუთარი წარმოსახვით ლამაზი სახლების აშენებას. შემდგომ კი მათი ლამაზი ნივთებით აღვსებას. ჩვენ გასწავლით ჯადოქრებად ყოფნას. ჩვენ მოუთმენლად ველით ამას ჩვენო საყვარელო დედამიწელებო, ჩვენ ვხედავთ თუ როგორ დაიღალეთ ამ დუალურ სამყაროში ცხოვრებით, როგორ იტანჯება თქვენი სულები და გეპობათ გული ტკივილისა და წყენისგან აუხდენელი სურვილებისა და ოცნებების გამო. მოითმინეთ კიდე ცოტა, გადადგით ბოლო ნაბიჯი სულიერებისაკენ. გახსენით თქვენი სულები და გულები ახალი ცოდნის მიმართ, რომელიც მიგიყვანთ ამ ჯადოსნურ ქვეყანაში, ამ მშვენიერ მიწაზე, რომელიც შექმნა ჩვენმა მამამ დედამიწის საუკეთესო წარმომადგენლებისთვის. ჩვენ თქვენ გვიყვარხართ და გელოდებით. პლეადების თანავარსკვლავების ემისრები საუბრობდნენ თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებებს.